მოგესალმებით. მე გახლავართ სოფო ბაჩილავა. თქვენ უყურებთ მე და საზოგადოებას. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა არის ჯანსაღი კვება. როგორც გახსოვთ, წინა გაკვეთილზე რამდენიმე ჯერ ვახსენეთ კვების მნიშვნელობა, ვახსენეთ დროულად რეჟიმის დაცვა დროულად კვება და რამდენჯერ უნდა მიგვერთმია და ერთი პატარა რეცეპტის მაგვარიც გაგიზიარეთ ოსპის წვნიანთან დაკავშირებით, თუმცა დღეს უფრო მეტ დროს დავუთმობთ კვებას. ვიდრე აქ მოთავსებულ პროდუქტებზე ვისაუბრებთ, მინდა გაგახსენოთ ერთი ზღაპარი, რომელიც დარწმუნებული ვარ ბავშვობაში ყველას გვსმენია. ეს არის სამი გოჭი. ხა ალბათ გაგიკვირდებათ, რა შუაშია სამი გოჭი და ჯანსაღი კვება. აი რა შუაშია. სამი გოჭი სათითაოდ ცდილობდა აეშენებინა გამძლე სახლი, ისეთი სახლი, რომელიც მგლის თავდასხმისგან გადაარჩენდა. ერთმა თივა არჩია, მეორემ ნაფოტები თუ ტოტები, ხოლო მესამემ საგულდაგულოდ უფრო მეტი დროც შეიძლება დახარჯა, თუმცა კარგად შეარჩია ის მასალა, რითიც სახლის შენება უნდა და საბოლოოდ სწორედ მისი აგურის სახლი გამოდგა ისეთი გამძლე, რომელმაც გაუძლო მგლის შემოტევას. ახლა მოდი დავაკავშიროთ ეს ჯანსაღ ცხოვრების წესთან. ისევე როგორც სახლის შენებისას მნიშვნელოვანია, რომ სწორად იქნეს მასალა შერჩეული, არც დაგვეზაროს მაგალითად სწორად პროპორციები დავიცვათ, გადაურიოთ წყალი, ცემენტს და ასე შემდეგ, იმისთვის რომ სახლი იყოს მყარი და გამძლე, კვების დროსაც დაახლოებით ასე უნდა გავაკეთოთ, რათა ჩვენი ორგანიზმი გაიზარდოს, ჩვენი ორგანიზმი იყოს ჯანსაღი და სხვადასხვა დაავადებებს ადვილად გაუმკლავდეს. წეღან ვახსენე წყალი და ცემენტი. როდესაც სახლს ვაშენებთ, როდესაც სახლის შენების პროცესი მიმდინარეობს, სხვადასხვა მასალა არის საჭირო. მხოლოდ წყლით და ცემენტით სახლი ვერ აშენდება, ხო მართალია? მართალია. თუმცა არც ისე წარმოიდგინოთ, რომ ჩვენ რამდენ წყალსაც გვინდა მოვიხმართ, რამდენ აგურსაც გვინდა მოვიხმართ და ამ დროს სახლი არ აშენდება სწორად, გამძლეთ. ყველაფერს აქვს თავისი წესი. ჩვენ ვიცით მაგალითად, რამდენ აგურს, რამდენი ცემენტი სჭირდება, რამდენი ქვიშა სჭირდება, რამდენი წყალი სჭირდება. და თუ კი სახლის შენებას, აი ასეთ ყურადღებას უთმობთ, ჩვენ საკუთარ ჯამთველობასაც ნაკლები ნამდვილად არ უნდა დაუთმოთ, თუ უფრო მეტი არა. თანაც გავიხსენოთ, სახლის შენებისას ყველაზე მნიშვნელოვანი არის საძირკველის ჩასხმა, ხომ ასეა? ის ფუნდამენტი, ის მთავარი, რაზეც შემდეგ შენდება სახლი. ბავშვობის ასაკიც დაახლოებით შეგვიძლია შევადაროთ ჩვენ საძირკველს, სახლის საძირკველს. ბავშვობის ასაკში დაცული, ასე ვთქვათ, სწორი კვების რუტინა დაგვეხმარება, რომ ჩვენი ორგანიზმი იყოს გამძლე, ძლიერი, ენერგიულები ვიყოთ, ხო? რატომ არის საერთოდ კვებაზე რატო საუბრობთ და ენერგია ვახსენე რამდენჯერმე? თუ კი ჩვენ სწორად შევარჩევთ პროდუქტებს და თუ კი ჩვენ სწორ დროს, სწორი რაოდენობით მივეთმევთ საკვებს, მაშინ ჩვენ ბევრად ენერგიულები ვიქნებით, ხალისიანები ვიქნებით, ამ სიტყვას ხშირად ვიყენებ ხოლმე, იმიტომ რომ დიახ, თუ კი ჩვენ სწორ კომბინაციას, სწორად ავარჩევთ პროდუქტებს, ეს ნამდვილად გამოგვივა. უფრო უკეთ ვისწავლით და უფრო კარგად გავატარებთ დროს. ახლა რაც შეეხება როგორ ავარჩიოთ პროდუქტები. მე ეკრანზე გავუშვებ ახლა ერთ ფოტოს, რომელსაც პირამიდას ეძახიან და ამ ფოტოზე არის გადანაწილებული სხვადასხვა პროდუქტი იმის მიხედვით, მაგალითად თუ არის პირამიდის ბოლოში, ძირში მოთავსებული, ესე იგი ეს პროდუქტები უფრო მეტი რაოდენობით უნდა მივირთვათ. პირამიდის რაც უფრო თავში ავდივართ, პროდუქტების მიღების სასურველი რაოდენობა იკლებს, ხო? პირამიდის თავში თქვენ აუცილებლად ნახავთ ცხიმს და ტკბილეულს. ტკბილეული ალბათ ყველას გვიყვარს, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ მისი მიღება არ არის მიზანშეწონილი და ძალიან მცირე რაოდენობით შეგვიძლია რომ მივირთოთ. მე გაკვეთილის ბოლოს აუცილებლად გასწავლით ჯანსაღი ტკბილეულის რეცეპტსაც, როგორ შეგვიძლია რომ ჩავანაცვლოთ არა ჯანსაღი ტკბილეული, ჯანსაღი ტკბილეულით. კარგი. ახლა ვიდრე რეცეპტზე გადავალთ, მინდა რომ ჩემ მიერ მოტანილი მასალები, აი აქ რა მასალებიც არის, გადავანაწილოთ თეფშზე. თეფშზე როგორ გადავანაწილოთ? დღის განმავლობაში ადამიანი უნდა იღებდეს სხვადასხვა ტიპის პროდუქტს, სხვადასხვა ტიპის საჭმელს. ზოგიერთი მათგანი შეიცავს მაგალითად ცილას და ჩვენი ორგანიზმის ზრდას უწყობს ხელს, ზოგიერთი შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, რომელიც ენერგიით გვავსებს, და ასე შემდეგ. მოდი გავყოთ ესეთი მიდგომა არსებობს, ჯანსაღი თეფშის მიდგომას ეძახიან და მოდი გავყოთ
ჩვენი თებში 4 ნაწილად. ეს არის 4 ძირითადი სახის პროდუქტი, რომელიც ყოველდღიურად უნდა მივიღოთ ჩვენ და დავაბალანსოთ ჩვენი რაციონი, ხო? თანაც მნიშვნელოვანია, როგორც დასაწყისში ვახსენეთ, თუ რას რა დოზით მოვიხმართ, მაგალითად, აი ესე გავყოთ ჩვენი თებში ჯერ შუაზე, ნახეთ. და კიდევ უნდა გავყოთ ორად. აი ასე. როგორც მეცნიერებმა დაადგინეს, ადამიანს ყოველდღიურ რაციონში ჭირდება ბოსტნეული, ხილი, მარცვლეული და ცილები. ეხლა ეს როგორ გადავანაწილოთ? რა დოზით უნდა მივიღოთ, ასე ვთქვათ? აი დაახლოებით ასე რომ წარმოვიდგინოთ. მე დავხატე კიდე დავწერე უფრო სწორედ ფურცლებზე. თეფშის ნახევარი დაეთმობა ხილს და ბოსტნეულს. აი ასე. ყველაზე მეტი რაოდენობით დღის განმავლობაში უნდა მივიღოთ ბოსტნეული და ასევე აუცილებლად არ უნდა გამოგჩეს ხილი. აქვე შეგახსენებთ, რომ ამ პროდუქტების მოხმარებისას განსაკუთრებით უნდა დავითვლოთ ჰიგიენა ყველა დანარჩენი პროდუქტის მომხმარებისას, მაგრამ გულისხმობ გარეცხვას, კარგად გამდინარე წყალში უნდა გაირეცხოს ის ხილი თუ ბოსტნეული, რომელსაც მივირთმევთ, ხო? ასევე ჩვენ აუცილებლად დაგვჭირდება მარცვლეული, ამას თეფშის მეორე მხარეს მოვათავსებ. მარცვლეული სასურველია, რომ იყოს მთელი მარცვალი და არა დანაწევრებული, მაგალითად არაშვრის ფანტელი, არამედ ხორბალი თქვა ან ციციბურა და ცილის შემცველი პროდუქტები. ეს შეიძლება იყოს ხორცი, შეიძლება იყოს რძის ნაწარმი, თევზი და ასე შემდეგ. მოდით დავხედოთ ჩვენს თეფშს, როგორი გამოვიდა. აი ესეთი ფერადი, თუმცა ამ თეფშის ისტორია ამით არ სრულდება. მე მოვიტანე სპეციალურად ის პროდუქტები, რომელიც ამ თეფშზე უნდა გადავანაწილოთ. მოდით დავიწყოთ ბოსტნეულით, როგორც წეღამ თქვით, აი ეს ჩვენი კიტრი, მაგალითად მოვათავსოთ აი აქ და ასევე სტაფილო. აი ასე. არც თუ ისე ლამაზი სტაფილოა, მაგრამ როგორც ამბობენ, მაინც ჯანსაღია. ასეთ სტაფილოც. აი კიდევ მეორე ხილი, მეორე ნაწილს შევავსებ ხილი. ხილით ქლიავი და ბაშლი. როგორც გითხარით, მარცვლეული უმჯობესია, რომ იყოს მთელი მარცვალი და ამიტომ მე წამოგიღეთ ხორბალი. აი ასე. და ხაჭო, რომელსაც აი ასევე მთლიანად მოვათავსებ აქ. ხაჭო ცილის შემცველია, როგორც ძის პროდუქტი. როგორც გითხარით, მე თქვენ დაგპირდით, რომ პატარა რეცეპტს გაგანდობთ, თქო. და ამ რეცეპტის ერთ-ერთი მთავარი პროდუქტი იქნება ხაჭო და ნიგოზი, კაკალი. ამას ცალკე ვიდეოს სახით შემოგთავაზებთ. ამის შეგვიძლია ხაჭო. თან ორ ვერსია შემოგთავაზებთ, ხო? ხაჭო თაფლით და ხაჭო არხით. ჩავხატოთ. ჩუჩოში. ესე. ამას გადავურიოთ. ოდენი ნიგოზი წინას წარმოქმნის ხაჭი. გადავიდეთ ცოტა ოდენი არხის შირი. ეს ჩვენი საუზმის ერთი ვერსია. სხვადასხვა ხაჭი ძალიან სასარგებლოა, შეიცავს ცილებს, ასევე კალციუმს, რომელიც საჭიროა ჩვენი ორგანიზმის კარგად ყოფნისთვის, ძვლებისთვის განსაკუთრებით. მეორე ვერსია იქნება ხაჭო ნუგზით და ამ შემთხვევაში თაფლს და გარგრის ჩირს ერთად არ უნდა, რომ ძალიან ტკბილი არ გამოვიდეს, როგორც გახსოვთ, ძალიან ტკბილი არ არის ბიჭებს მიზა შეგვიძლია, ხო? აი ეს ჩვენი ხაჭო სიმბოლი და დავაყაროთ ის. ნიკოზი ისე და დამატებთ თაფლს, რომელიც ძალიან გემრიელს დახვდის ჩვენს საუზმეს და თანაც ენერგიული ერთ-ერთად იქნებით თემი. აი ეს ისე ჩვენი საუზმე სად არის? იმედია მოგეწონათ ჩემი ეს შემოთავაზებული რეცეპტი. ახლა ისევ დაუბრუნდეთ ჩვენს მრავალფეროვან მაგიდას. თქვენ ალბათ შეამჩნევდით, რომ ამ მაგიდაზე ერთი საინტერესო ნივთი დევს და შეგნით არის კიდევ უფრო საინტერესო და საჭირო ნივთიერება. ეს არის წყალი.
შემთხვევით არ ჩამისხამს ის ნატურის ფორმის ბოთლში, კილაში. წყლის საჭირო რაოდენობით მიღება გარანტირებულად გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ჩვენ ვიქნებით ენერგიული, ჩვენი სხეული იმუშავებს სწორად და საჭირო დროს საჭირო მოქმედებების შესრულებაში დაგვეხმარება. აქვე აუცილებლად უნდა ვახსენო ერთი რამ. მე თქვენ გაგაცანით რეცეპტიც, წარმოგიდგინეთ სხვადასხვა პროდუქტიც, თუმცა ალბათ ხსმენიათ და შეიძლება თავადაც იცით საკუთარ თავზე ეს ამბავი, რომ ზოგიერთი ადამიანი სხვადასხვა პროდუქტის მიმართ არის ალერგიული. შესაბამისად, რაიმე ჩემს მიერ ნათქვამი მაგალითად რეცეპტი შეიძლება კონკრეტულად რომელიმე ადამიანისთვის სულაც არ იყოს სასარგებლო. და მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს, რომელსაც აქვს კონკრეტულ პროდუქტზე ალერგია ან რაიმე დაავადების გამო შეზღუდული აქვს რომელიმე პროდუქტის მიღების, თქვათ, საშუალება, შესაძლებლობა უბრალოდ მიყვეს ექიმის დანიშნულებას, ხო, და საკუთარ გამოცდილებას. აქვე მინდა რამდენიმე რჩევა, რეკომენდაცია მოგცეთ საკვებთან დაკავშირებით. ერთი, ჰიგიენის წესები ვახსენეთ, რომ აუცილებელია პროდუქტების სწორად დამუშავება მირთმევამდე, თუმცა ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია იმ რეჟიმის დაცვა, კვების რეჟიმის დაცვა, რომელიც საჭმლის მიღების განუყოფელი ნაწილი უნდა იყოს და რაც გულისხმობ. როგორც გვირჩევენ სპეციალისტები, მნიშვნელოვანია, რომ საუზმე აუცილებლად გაღვიძებიდან დაახლოებით 9 საათში მივიღოთ. თანაც გახსოვდეთ, რომ საუზმის მიღება არის მთელი დღის ენერგიულად გატარების წინაპირობა. ამიტომ არასდროს არ დაგეზარეთ ხოლმე სკოლაში წასვლის წინ საუზმის მირთმევა. ასევე გვირჩევენ ექიმები, სპეციალისტები, რომ ბახშმის შემდეგ მნიშვნელოვანია, რომ მალევე არ დავიძინოთ, დაახლოებით 3-4 საათი უნდა გავიდეს მას შემდეგ, რაც ბოლო ულფას მივირთმევთ, ხო? ასევე გირჩევთ, რომ ბახშამი არასდროს იყოს ძალიან დატვირთული, ძალიან ცხიმიანი და ძნელად მოსანელებელი. ამით ჩვენს ორგანიზმს რთულ დავალებას მივცემთ საღამოს საათებში და ეს არ იქნება მიზანშეწონილი. ჯანსაღ ცხოვრების წესზე როცა ვსაუბრობთ, ასევე გულისხმობთ, რა თქმა უნდა, ვარჯიშსაც და მნიშვნელოვანია არა მხოლოდ კვება, რომელიც როგორც ვთქვით, ჯანსაღი ცხოვრების საწინდარია, ასევე ვარჯიში, ფიზიკური დატვირთვა. იმისთვის, რომ მიღებული ენერგია, ის კალორიები, რომელსაც ვიღებთ ამ პროდუქტებისგან, დაიხარჯოს ჩვენს მოქმედებებში. კიდევ ერთი რჩევა, რომელიც მინდა რომ მოგცეთ, არის შემდეგი. წყალი ვახსენეთ წეღან და მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ წყლის წურვილი არ უნდა იქნეს დაკმაყოფილებული და ვერც დაკმაყოფილდება გაზიანი სასმელებით. საერთოდ გაზიანი სასმელი არ არის მიზანშეწონილი, რომ მივიღოთ, რადგან ის ცუდად აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე. პროდუქტების ყიდვისას კიდევ ერთი რჩევა, რაც შეიძლება გამოგადგეთ თქვენს და თქვენს ოჯახის წევრებსაც, რასაც დარწმუნებული ვარ, ცოტა ყველა იყენებს, ეს არის ვადის შემოწმება, ხო? აუცილებლად, როდესაც სანამ რამე პროდუქტს ვიყიდით, შევამოწმოთ მისი ვარგისიანება, მისი ვადა ეტიკეტზე, რომელიც აკრავს ხოლმე პროდუქტს გარშემო. მინდა რომ პატარა დავალებაც მოგცეთ. დღეს თქვენ ნახეთ პირამიდა ჯანსაღი ცხოვრების წესის, ასე ვთქვათ, შემადგენელი თეფში, როგორ იყო გადანაწილებული პროდუქტები და ასევე გაიცანით ერთ რეცეპტსაც, გთხოვთ, რომ თქვენ თავადაც მოიფიქროთ რაიმე ჯანსაღი რეცეპტი, რომელსაც გაგვიზიარებთ და გაუზიარებთ თქვენს თანატოლებსაც. ამ რეცეპტში დაიცავით აუცილებლად ის რეკომენდაციები, რომელიც დღეს ამ გაკვეთილის მსვლელობის დროს მიიღეთ. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით და შემდეგ გაკვეთილზეც წარმოგიდგენთ სახლის და გარემოს გალამაზების რამდენიმე ხერხს. ნახვამდის, იმედია კარგ და საინტერესო რეცეპტს მოიფიქრებთ.